Arjabat, მე მქვია მარი, ეს ჩემი მეოთხე ვიდეოა. თუ მოგთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მე გაჩვენებ ჩემი კვარტების მეორე ნაწილს და დავიწყოთ. პირველ კვარტს ასეთი შელი ჭკვიალებით არის. ჭკვიალებით და აი ასეთი ფერი, ბინძური არ გეკონოთ. ასეთი ფერი იყო, თვითონ ასეთი ფერი. მე არ მეყიდია მაჩუქეს. არ მეყვას ესეთი ფერი, მე არ მყიდულობ ასეთ ფერს. უბრალოდ მაჩუქეს და კვარტი ჯიბნი ძალიან გამიხმა და გაფუჭდა. კიდევ ასეთი ჟელი ისევ რბილია ეს უფრო ეს შავი ფერი იყო და იმდენი მზია დღეს ვიყიდე მართალია მაგრამ ბევრი ზილი და ამიტომაც გამოვიდა ასეთი ფერის მაგრამ მაინც კარგია მაინც მიყვარს და მაინც მომწონს ესეთი მე ეს კვარტი წინაზე გაჩვენეთ ასეთი ბრწყვილა კვარტი, მაგრამ მე საუნახი ახლა ვაჩვენებ. ასეთი ბრწყვილა კვარტი არის. გეკონება. ბაზის კვარტიდან არის ამოღებულია, მაგრამ არ არის. ნახეთ ქვემოთ ვარსკვლავები აქვს ერთი სახალე. გაჩვენებ, ნახეთ ვარსკვლავები. ასეთი ბრწყვილა საყვარელი ვარსკვლავებით. წერება და ხელზე ეკრობა. ეს აქვს მინუსი, ძალიან ცუდი მინუსი აქვს. ცოტა შედარებით სტაბილური მინუსი რო ქონდეს, არ შეიძლება. ეს ჩავთოთ ეს ძალიან მომიკრო უკვე. აი ასეთი ტუალეტი და კვარტი, რომელიც გამოცემს ხმებს. თუნთოლად კვარტია, ხელს თონთოლებს. ვაი. ხელს ეს თონთოლებს და გაჩვენეთ ასე იწელება. გავწელა გაჩვენეთ თონთოლებს. აი ნახეთ ასე იწელება, ძალიან მაგარია. მიბერება კიდეც. ახლა გვინდა გაბერვა. აი. ესეთი ხმებს გამოცემს. ხმებს გამოცემს. ეს კვარტი მე გაჩვენეთ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ახლა გაჩვენებ. ეს ლურჯი კვარტი არის. გავწევთ ასე იწელება. აი ასე იწელება და ძალიან ბევრი ბუშტები აქვს გასახეთ ქიმიურ. ეს ლურჯი კვარტი შეფერებას დათუნია საყვარელი ლურჯი ბითი. და ბოლოს აი ასეთი კვარტი მოუჭერ ხელს. მოუჭერ სახალისოა ეს კვარტები ზოგები იყიდა კურაკურაში, ზოგები იყიდა ჩალაფრ მაღაზიაში, ანუ კვარტების მაღაზიაში, მაგრამ აი ეს ტუალეტი კვარტი და აი ესენი ეს ორი ვიყიდა კურაკურაში. ბევრი რამე ვიყიდე კურაკურაში, მაგრამ ყველა გაფუჭდა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მიყვარხართ